bogată de-a frână. Și-n ciumenii sunt căviți doamna mor, și-n cirta cementat căbivoma la mor. Turam semțam ta, turam semțam apăta, ut căbile stăgăta, ut căbile მონაწილეები პროგრამის ავასტაოთ ქართული როგორც მეორე ენა ძალიან ვაფასებთ თქვენ პროგრამის ანუ პროგრამის ქართული ენა მომავალი წარმატებისთვის მონაწილეებს და ვეძახით მათ ბაკალავრებს რომ სიყვარულით და რომ არ ყოფილიყვნენ ჩემი ბაკალავრები არ ვიცი მე რამეშველებოდა არ იქნებოდა სამი პროექტი არ იქნებოდა უამრავი ხალისიანი დღე გატარებული ჩემს ბაკალავრებთან ერთად ჩემს ბავშვებს არ დარჩებოდათ შთაბეჭდილებები კახეთზე, ქართლზე, რამდენიმე ქართულ ქალაქზე და საერთოდ საქართველოზე არ ექნებოდათ ისეთი შთაბეჭდილება, როგორც აქვთ ახლა. მე ვარ ისეთი ადამიანი, რომ ახლა ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ჭკუა და განათლება და მონდომება მაკლია, როგორც მასწავლებელს, მაგრამ აი ძრავა მჭირდება, რომელიც აი ამ ამუშავებს და მე მე გვერდით დავუდგები, მაგრამ ეს ვიღაცა უნდა იყოს, ვინ წინ გამიძღვებოდა. ჩვენთან ჩვენ სკოლაში ასე იყო, რომ ბაკალავრები წინ მიმიძღოდნენ თავიანთი პროექტებით, თავიანთი იდეებით, თავიანთი ენერგიით და მე ვეხმარებოდი და უკარმიანდებოდი და გამოგვიდოდა დიდი ქართული საქმე. აზერბაიჯანელებმა სკოლებს იმიტომ რომ რაც ეს პროგრამა დაიწყო, ჩამოდიან თბილისი და მოხალისეები. Ახალგაზრდა თაობამ, რომლებსაც აქვთ ენერგია და სურვილი, რომ რამე ახალი შეიტანონ სკოლაში. Მე ვთვლი, რომ აქამდე რაც არ არსებობდა ეს პროგრამა, სკოლებში არ იყო სიახლეები და სკოლებში ისედაც არ არის ახალგაზრდა თაობა ძალიან ცოტა, ისიც იმათაც არ აქვთ საშუალება და ენთუზიაზმი, რომ განვითარდნენ. იმიტომ საჭიროა, რომ ასეთი პროგრამა გაგრძელდეს. ამის სკოლის გარდა მოხალისე პედაგოგები ასევე საზოგადოებაშიც დიდ როლს უკავიათ. ისინი გაიცნენ მარმეულის
ახალგაზრდა თაობას, ასევე საერთო საზოგადოებას და სულ მეგობრულად არიან, თუ რამე დახმარება დასჭირდებათ, ყოველთვის ეხმარებიან ქართულ ენაში, თქვათ, სხვადასხვა აქციების ჩატარებაში და ასე შემდეგ. Pro შეიცვალა ძალიან მეორე რამე, კულტურული ღონისძიების თვალსაზრისით წინვალია, ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა და ასე რომ კმაყოფილი ვარ მარნეული, გამოცოცხლ და კიდევ ერთხელ, კიდევ ერთი სტიმული მიეცემ ბავშვებს და ბატაშვილის ბავშვები, რომლებიც საერთოდ არიან მარნეულის კულტურის სახში ნაყოფი, პირველად ამ პედაგოგების მიერ იყვნენ ჩამოყალიბებული მარნეულს. შეეხება მონაწილეებს, ისინი არიან გამორჩეული თავიანთი ენთუზიაზმისა და საოცარი ენერგიით. არიშურებენ, რომ რაიმე შედეგს მიაღწიონ ენის სწავლებასთან დაკავშირებით. ისინი არიან უამრავი პროექტისა და ღონისძიებების ორგანიზატორები და ავტორები. მე როგორც სკოლის დირექტორი მოხარული ვიქნები, თუ აღნიშნული პროექტი გაგრძელდება და ისევ გვეწვევა ამ პროგრამის მოხალისე. Კარგი პროექტია, თუ კადრებს არჩევნების დროს უნდა აირჩიოთ ისეთი კადრები, უნდა იცოდეთ მარნეულის მენტალიტეტი, როგორ უნდა ცხოვრობს აქ, როგორ უნდა მუშაობს თემთან და ყველაფერთან, ეს უნდა იცოდეთ, ეს ცოდნა უნდა იყოს. ეს ჩემი აზრი, უნდა მოსახლეობას ქართველის ცოდნა, უნდა ისწავლის ეს ყველა ახალგაზრდები და ცხოვროს საქართველოში ინტეგრაციისათვის. Ქართული საზოგადოებას აუცილებლად სახელმწიფოს ცოდნა უნდა. აქ ვინ მოდის, როგორ მუშაობს, ყველანი ერთნაირ არ მუშაობს. Კადრების არჩევის დროს პირველ რიგში უნდა აირჩიოთ ესეთი კადრები, ვინც იცის მარნეულის მოსახლეობის ეს მენტალიტეტი. Ჩემი სუბიექტური აზრი მინდა გამოვთქვა, რომ ძალიან მომწონს ეს პროექტი, იმიტომ რომ ანუ ზოგადად მარნეულში ძალიან არ არის აქტიურობა, განსაკუთრებით სკოლებში, იმიტომ რომ ძირითადად არიან უფრო ხანდაზმული პედაგოგები, რომლებსაც არ აქტიურობენ და აი ამ პედაგოგების დახმარებით ისინი ყველანაირად ცდილობენ, რომ სკოლამდე მიიტანონ სხვადასხვა სიახლე, ინფორმაცია, ბავშვები ჩართონ სხვადასხვა ღონისძიებებში და მოკლედ ძალიან აქტიურობენ. ჩვენ ცენტრშიც ხშირად ატარებენ ღონისძიებებს. Დავუშვათ, ძალიან მრავალფეროვანი ღონისძიებები ყოფილა, დაწყებული 9 აპრილის თუ სხვადასხვა ისტორიული დღეების აღნიშნით, დამთავრებული სხვადასხვა თემებზე, აქტუალურ საკითხებზე. Პროექტი იყო ძალიან კარგი, თვლი რომ წარმატებული. ეს პროექტი ადრე რომ ყოფილიყო, მე თვლი რომ რელიგიისა და ეთნიკური უმცირეს ქვეყნებში ცხოვრობენ, მეთ აზერბაიჯანელებსაც ეძინებოდა ქართული და მე მაშინ ჩვენ წარმეპარება. რაც შეეხება
ძალიან ბევრი დადებითი რაღაცა თუნდაც ის რომ თქვენ სხვა რეგიონის წარმომადგენლები აქვთ ისეთ რეგიონში სადაც ეთნიკური უმცირესობები არის უმცირესობებით არიან დაკომპლექტებული. რაც მე შეხება მქონდა თქვენს კოლეგებთან და ზოგადად ამ პროექტის მასწავლებლებთან არ მარტო ქართული ენის სწავლება, ბევრი რაღაცა ხო იქ რაღაც ხიალური სტარტებიო, იქ რაღაც პროექტებში გამარჯვებები იქ ძალიან ბევრი დადებითი ახდა ამ ადამიანების მარნეულში ამ წელი მოღწევის ნაწილზე მართლა რაც საკუთართული თქვა მასწავლებლების ჩამოსვლის შემდეგ სკოლაში ან სოფელში ენის ინტერესი გაიზარდა. ახ ძალიან მინდა ეს პროგრამა გააგრძელდეს. იმიტომ რომ ამ პროგრამა ჩვენი მოსწავლეებისთვის დიდი მხარდაჭერაა. Program ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ეს პროექტი და მეტყველებს მოხალისე მასწავლებლები, რომლებიც საოცარი ენთუზიაზმით, საოცარი სიყვარულით, საოცარი კეთილშობილებით იმ ბავშვების მიმართ, რომლებთან ეს მათ უწევთ მუშაობა, ასრულებენ სამუშაოს და ვფიქრობ, რომ ეს სიყვარული, რომელიც ორ ერთ შორის მათ გააღვივეს, რა თქმა უნდა, შეცვლის ბევრ ამის ჩვენს ურთიერთობებში. Gimreris nanasa Zrabars giambobs chadari Zetsnam alersitamavso Ijwebit navadari Sadari sakartvelo ჩვენ სკოლაში მოდიან, ანუ არა ქართული სკოლებში, სოფლებში და გვეხმარებიან ქართლის კარგად სწავლაში ჩვენ. ქართული უფრო კარგად მესმის და ვლაპარაკობ და ძალიან ხშირად ვაკეთებ კონფერენციები, ექსკურსიები, კონცერტები და აქამდე კი ძალიან იშვიათი იყო ჩვენთვის ესე. კარგად ისინი რომ აქ არიან და ჩვენ ცხოვრება საინტერესო არისო. მაგალითად ქართული კარგად არ ვიცოდით. ახლა ყოველდღე ქართულად ლაპარაკობთ. სკოლიდან არც არ მივდიოდით. ახლა სადღაც გვინდა მისამებით მე ქართულთან ატრემალაზე 2012 წლიდან დღემდე ჩართული ვიყავი პროგრამა ქართული და მომავალი წარმატებისათვის. მინდა თქვა რომ პროგრამა მინდა თქვა რომ აღნიშნული პროგრამა მოიცა ძალიან ბევრი. გავიწერთ როგორც პიროვნულად, ისე კარიერულად და პროფესიულ თვალსაზრისით. მე მჯერა რომ ჩემ პროგრამაში მონაწილეობა არ ჩაივლის ფუჭად და ისაც გავაკეთე ჩემ სოფელში ბავშვებისთვის იქნება მომავალი წარმატების საწინდარი. ასევე ჩემ პროგრამაში მონაწილეობა ჩემი კარიერული წესის საწინდარი გახდება. ვარ ძალიან კმაყოფილი და მინდა ეს პროგრამა გაგრძელდეს, რაც შეიძლება დიდნას. და მე მჯერა, რომ ჩვენი სახელმწიფო და განათლების სამინისტრო ამაზე ყურადღებას კვლავ გაამახვილებს და ასეთი პროგრამების რიცხვი გაიზრდება. მოგესალმებით, მე ვარ მარი ბობოხია. 2012 წლიდან ვარ ამ პროექტის მონაწილე. ახლა უკვე გახლავართ ყოფილი მონაწილე. მინდა რომ ამ პროექტს უსურვო ძალიან დიდი წარმატებები, რადგან ვთვლი რომ არის ძალიან საჭირო პროექტი. რაც შეეხება იმას, მე შევცვალე თუ არა რამე ამ პროექტში, ვფიქრობ ეს ცოტა ხმა მაღალი ნათქვამია, მაგრამ ერთი რამე შემიძლია ნამდვილად ვთქვა, რომ მე იმ ბავშვებს, ვისთანაც მიწევდა მუშაობა, გაუჩინე რაღაც ცვლილებების სურვილი, რაღაც ახლის კეთების სურვილი და მე მგონი ეს უკვე კარგი შედეგია. მოსასრულო გზები საოცნებო მთები სამშობლოში ერთდება ჯაწედედის ხელი Vinoş beniz, tuhaf
ცრემლი მერევა დღესაც შენზე ვფიქრო გულ შორიდან გიძბო მენატრები ძალია ვიცავეს მთავარი შენი მიწაცხა ვაკეთებ. გარდა ამისა, მინდა მცირე წული მან შევიტანო საქვეყნო საქმეში. არის მივიტყოდი ძალიან კარგი პროექტი, ეს ჩვენი პროექტი, იმიტომ რომ თლიანად შეიცვალა ბავშვების ცხოვრება და მათ ყველაფერზე აზრი შეეცვალა. გამარჯობა, მე ვარ ქრისტე მალანია, ამ პროექტის მონაწილე ვარ. როგორც კი გავიგე ამ პროექტის არსებობის შესახებ, მაშინა დაინტერესდი და გავერე ის გამოცდები და მოგდილიდაც. Ჩეხება იმას თუ რატომ გარა პროექტში ჩემი აზრით ეს არის ახალი შესაძლებლობები იმისთვის რომ უფრო უკეთ გამოცნო ჩემთვის სრულად უცხო სფერო ასე პედაგოგიკა მეტყოფისი ჟურნალისტიო და მიმეჩნია რომ ეს პროექტი არის ის სადაც ადამიანს ეძლევა საშუალება და კიდევ ერთხელ და ახლოს გაიცნოს პედაგოგიკის მეთოდები ჩემი აზრით ერთ-ერთი გამოყენებული პროექტია და ძალიან კარგ საქმეს აკეთებს ჩემი კიდევ ერთი გაინტერესება გახლავთ ის რომ მაგისტრატურა საფინანსებდა ხელშეკრულების დასრულების შემდეგ და იმედი მაქვს რომ გავხდეთ მაგისტრანტი. რა შეცვალა როგორც ჩემი სკოლის პედაგოგები აღნიშნავენ ახალი მეთოდოლოგია გამერგე კლასში გამერგე ახალმბალი სიტყვა მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მგონი რაღაცები მოვახერხეთ ეს მეშვეობითაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ გავაკეთე თითოეულ მოსწავლის ცხოვრებაში უფრო მეტი მოტივაცია ასე ვთქვათ მოტივაცია უფრო ამომაღლეთ მოსწავლეებს იმისათვის რომ უკეთესად სწავლის მიზეზები ჰქონდეთ მოჩადი თუ არა სხვებს ამ პროექტში მეცდება საოცილებო და არა მარტო თეორიულად მომგუფონეს პრაქტიკულადაც ძალიან ბევრი ადამიანისთვის მაქვს რეკომენდაცია გაწერი ამ პროექტისთვის მიმაჩნია რომ ნამდვილად ძალიან კარგი მოგწონეს და რაც მეტი იქნება განათლების ამისთვის და სხვა ორგანიზაციებს მსგავსი პროექტი ჩემთვის უკეთ განვითარდება ახალგაზრდობაც და მოსწავლეებიც და ყველა სტუდენტი რომელსაც საშუალება იქნება უკეთესად და რატომა რამ პროგრამაში ვარ იმიტომ რომ მე არ მომჭდი სწორედ იმ ადგილას, სადაც ძალიან ჭირდები ხალხს. მე არ მგონია საქართველოს სხვა ქალაქში, სადაც არის ქართული მოსახლეობა, იმდენად საჭირო ვიყო, რამდენადაც ვარ აქ ძალიან საჭირო და მე ეს ყველაფერი ძალიან სიამოვნებს. მონაწილეობის შესახებ ორ სიტყვას გეტყვით, მაგრამ პატარა ექსკურს გავაკეთებ ამ პროგრამას, რა უცხოდა წინ ჩემი ქართული ენის სწავლებასთან დაკავშირებით არაქართულ სკოლებში. ეს ასეთი პროგრამა იყო ეროვნული მოძრაობის დროსაც ზვიად დასახლებიან და ნერად პოსტავა მოუწოდეს მაშინ ახალგაზრდობა წასულიყვნენ ისეთ რეგიონებში სადაც იყო ეთნიკური უმცირესობა და ესწავლებინათ სახელმწიფო ენა. ეთნიკურმა უმცირესობა მაშინ ეს მიიღო ძალიან ცუდა თითქოს და მას ავადებურებდნენ ქართულ ენაზე ლაპარაკს წერაკითხვას რადგანაც მოგეხსენებათ რომ მაშინ რუსული ენა იყო სახელმწიფო ენა. პრობლემა არ არსებობდა როგორც ასეთი ჩვენ თვითონ ვიხდებოდა მე მაშინ სტუდენტი ვიყავი და ჩემს მეგობართან ერთად წამოვედით ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველები სოფელ სადახლოში მუშაობდით იქ რჩებოდით ოჯახში რაიმებმა პრობლემა არ არსებობდა ვასწავლიდით ძველი წიგნებით რომელსაც ძალიან ცუდად და ძნელად იფისებდნენ ბავშვები ეს წიგნები იყო გათვალისწინებული არაქართული სკოლებისთვის მაგრამ იყო ძალიან ფული პროგრამა ჩვენ თვითონ ვიგონებდით ხზავდით მარტივებდი და სხვათაშორის ის მეთოდები ახლაც ამ პროგრამაში მონაწილეობის დროსაც ძალიან გამომადგა.
რაც შეეხება იმას, ამჟამად რატომ ვარ მე პროგრამაში, მაშინ სამი წელი ვიმუშავე და შემდეგ აფხაზეთის ომმა მომასწრო და მივატოვე წამოვედი და მქონდა ისეთი შეგრძნება, რომ აი ადამიანი რომ არც ხდება ბრძოლის ველზე და განების აი ესეთი შეგრძნება მქონდა, რადგანაც მე არათუ შევძელი შემეწამებინა იმათვის ქართული, არამედ ისიც ვერ მოვახერხებო პატრიოტული განწყობა და სახელმწიფოებრივი ცნობიერება ამანახლებინა ამ მოსახლეობაში. და მაწუხებდა ეს პროექტი ამ წლების განმავლობაში, არ ვიცოდი აი ამ პროგრამის არსებობის შესახებ, მივწერები განათლების მინისტრს, ვაცლები შაშკინი იყო იმხანად და ვთავაზობდი ჩემს ხედვებს არაქართული მოსახლეობისთვის, ბავშვებისთვის ქართული ენის შესწავლასთან დაკავშირებით. მომივიდა პასუხი, რომ არსებობს ასეთი პროგრამა და მიმეღო კონკურსში მონაწილეობა. მივიღე კონკურსში მონაწილეობა, წამოვედი. ქართული ენის შესწავლა ამათვის ძალიან რთულია, მაგრამ მე ვთვლი, რომ რაც მოვახერხე, ეს არის აი ამ ბავშვებში პატრიოტიზმი ნამდვილად ჩავნერგე და მის სამახლებაზეც ვმუშაობ თქვენთან ერთად. და რაც აღსანიშნავია ჩვენ პროგრამაში, რაც არის მნიშვნელოვანი და ხასკასაცმელი, ეს არის, რომ ჩვენ თანამშრომლობთ ერთმანეთთან ძალიან კარგად და რას შედეგიც გვაქვს, სწორედ აი ამ ერთობლივი მუშაობით და თანამშრომლობით არის ეს შედეგი მიღებული. მე ჩვენი პროგრამის მონაწილეებთან შედარებით ვარ უფრო ასაკოვანი, იმად გადავდე ჩემი გამოცდილება ცხოვრებისეული, სათუნდაც აი ამ სფეროში მოღვაწეობის, იმად გადმოვიდეს თავიანთი შემართება, აი ეს ახალგაზრდული ენთუზიაზმი და საბოლოოდ გამოგვივიდა შესანიშნავი სინთეზი, რამაც მიგვაღებინა კარგი შედეგი. სადაც ვიცი მელოდებიან, იქ სადაც თბილად მხვდებიან, დავეძებ და ვერ ვპოულობ გათელილ კვალს ქალაქში, რომელიც ჩემს ქალაქს აღარვე გავს. იქ ყველაფერი მახარებს, გავშლი ბრთებს და აუ